გორის მუნიციპალიტეტში სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში მოსახლეობასთან შეხვედრები დაიწყო. ადგილობრივებმა 2025 წელს განსახორციელებელი პროექტები ხმათა უმრავლესობით შეარჩიეს. ყველა სოფელში 10,000-დან 20,000 ლარამდე ღირებულების მცირე ინფრასტრუქტურული პროექტები დაფინანსდება. 2025 წელს გორის მუნიციპალიტეტისთვის 1,5 მილიონ ლარზე მეტია გამოყოფილი. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში შეხვედრები 27 იანვარს დაიწყო და 18 თებერვალს დასრულდება. მიმდინარე წელსაც სოფლის მხარდაჭერის პროგრამის განვითარებისთვის გამოიყო გორის მუნიციპალიტეტისთვის 1,590,000 ლარი. უკვე დავიწყეთ სოფლებში მოსახლეობასთან შეხვედრები, სადაც იქნება შერჩეული უკვე პრიორიტეტები, თუ რა სამუშაოებისთვის სურთ აღნიშნული თანხების დახარჯვა. მოვილაპარაკეთ ასე, რომ სასაფლაოს გზა გაკეთდეს. სასაფლაოს გზა უნდა გაკეთდეს აუცილებლად, იმიტომ რომ ზამთარში მით უმეტეს მიცვალებულები ვერ მიგვყავს.